გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? ევრო ტურნირების პირველი ეტაპი გადავაგორეთ. Იყო იმედგაცრუებაც, იყო სიხარულიც. Pesimistebistvis 4-დან 2 გუნდი გავარდა, ოპტიმისტებისთვის 4-დან 3 გუნდი აგრძელებს ასპარეზებს. Ორივე სიმართლეა. Pesimistebman დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ოპტიმისტებმა გააკეთეთ იგივე, პლუს ჩართეთ ზარის ღილაკი. Ზარის ღილაკი ისეთია, ოპტიმისტების არის რა, რომ რაღაც შეტყობინება მოვიდა, რაღაც კაი იქნება, გაიგე და გჯერა, რომ კაი იქნება და ჩართული გაქვს ზარის ღილაკი. Dinamom Astanastan წააგო და ჩემპიონთა ლიგიდან გამოვარდა. Ჩემპიონთა ლიგაზე ერთი ეტაპის გადალახვაც კი საოცნებო გაგვიხდა. Ჯუბში შესვლა სხვა აღარ ვითხოვთ და იქ რეალთან მოგებას მე-6 ტურში რეალს რო აღარ ჭირდება და ვიღაცებს რო აგებინებს ხოლმე ბოლო ტურში. ხო არ ვითხოვთ ამას. ერთი ეტაპი რო გავიაროთ, პირველი საკვალიფიკაციო ეტაპი რო გავიაროთ. ვიღაცის ჩემპიონს რო მოუგოთ ხოლმე. აი ამას ვითხოვთ რა. ანუ მეორე საკვალიფიკაციო მესამე, მეოთხე ჯგუფური არა. მარტო პირველი რო გავიაროთ. ქვეყნის ჩემპიონს რო მოუგოთ კი არა, მაგასაც არ ვითხოვ. Ну იქნება დამოუკიდებელი სახელმწიფო. Раме ავტონომიური ტერიტორიის ჩემპიონი დავამარცხოთ რა. Მაგალითად გიბრალტარის ჩემპიონს მოუგოთ, ფარერების ჩემპიონს მოუგოთ, YouTube ლიგის ჩემპიონს მოუგოთ. Პირველ ეტაპზე რაღაც ვიღაცას მოუგოთ რა. Агарц махсос чемпионата лигазе болос родис гавиарет 1 этапиц ки давугле да 2019 წელს ყოფილა პანდემიამდე გავიარეთ პირველი ეტაპი ბოლოს უფრო მანამდე 2017-ში გადავლახეთ პირველი ეტაპი იმიტომ რომ მაშინ სხვა სისტემა იყო პირდაპირ მეორე ეტაპიდან ვიწყებდით და პირდაპირ მეორე ეტაპიდან ვარდებოდით ხოლმე მერე UEFA-მ შეცვალა სისტემა და დაამატა პრესაკვალიფიკაციო ეტაპი. პრესაკვალიფიკაციოზე თამაშობს 4 დაბალი, ყველაზე დაბალი რეიტინგის მქონე ქვეყნის ჩემპიონი და ამ 4-ში საუკეთესო იღებს უფლებას ითამაშოს პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე. წელს პრესაკვალიფიკაციო ეტაპი მოიგო ისლანდიის ჩემპიონმა და მოხდა პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე, სადაც ირლანდიის ჩემპიონსაც მოუგო და გავიდა მეორე ეტაპზე. ჩვენ ვერ გავედით. Მომავალში არსებობს შანსი, რომ ჩვენ ეგრევე პირველი საკვალიფიკაციოდან ვეღარ დავიწყოთ ხოლმე და პრე საკვალიფიკაციოდან მოგვიწიოს ევროტურნირების დაწყება. Პირველი საკვალიფიკაციოდან დაწყება, ესე ქუჩაში კი არ გდია, დამსახურება უნდა. Ამიტომ დიდი მადლობა ქართულ ფეხბურთში მოღვაწე ჩინოვნიკებს, რომ საქართველოს ჩემპიონი ჯერ კიდევ პირველი ეტაპიდან იწყებს თამაშს და არა -1-დან. Ამ მიღწევის უკან დარწმუნებული ვარ, დგას ბევრი ადამიანის შრომა. ჩემპიონთა ლიგიდან გამოვარდნის შემდეგ თბილისის დინამო კონფერენს ლიგაზე გადმოინაცვლებს და მალტის ჩემპიონს ჰამრუნს შეხვდება. Малტის ჩემპიონიც გამოვარდა ლიგიდან და გამოინაცვლა კონფერენსზე და გამოვარდნილები აქ ვაგრძელებთ ასპარეზობას. ჩემი თხოვნა იქნება დინამოსადმი, რომ სერიოზულად მოეკიდოთ ჰამრუნთან მატჩებს. გასაგებია მალტა, მაგრამ გატენილია ლეგიონერებით და ფეხბურთის თამაში იციან. მაგ ჰამრუნმა შარშან ჯერ სომხური კლუბი გამოაგდო, მერე ბოსნიური და მერე ბულგარეთის ლევსკიც მიაყოლა. ამიტომ სერიოზულად მოეკიდეთ ამ მატჩებს, საკმაოდ კარგი გუნდია. გასაგებია რომ 81-ში თასების თასი მოიგეთ. მაგრამ თქვენ არ მოგიგიათ ეგ. ამიტომ თქვენ სერიოზულად მოეკიდეთ ჰამრუნთან დაპირისპირებას. ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე უკვე ბევრი სენსაცია დაფიქსირდა, მაგრამ განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ფარერის ჩემპიონის კლაქსვიკის გამარჯვება ფერენცვაროსთან. გასვლაზე 3-0 მოუგო ფერენცვაროს. ფარერის კუნძულების მოსახლეობა 53270 ადამიანია. 869 ადამიანი აკლიათ, რომ დინამო არენა გაავსო. ბოლო წლებში ფარერების კუნძულების მოსახლეობა მზარდია, შესაბამისად 2024 წელს, მაქსიმუმ 2025-ში, ერთი დინამო არენა გახდებიან. ხო და ბოლო წლებში ამ ქვეყნის კლუბები გაცილებით უკეთ თამაშობენ ევროტურნირებზე, ვიდრე ჩვენი კლუბები.
ქვეყანა რა, ქვეყანაც არ არის, დანიის ავტონომიური ტერიტორია. Da, ეს კლაქსვიკი ფარერების სიდიდით მეორე ქალაქია, ანუ ის მეგაპოლისი კი არ არის ფარერების გვერდი. Იქაც 5000 ადამიანი ცხოვრობს კლაქსვიკში. სტადიონი აქვთ 2600-იანი. ნახევარ ქალაქს იტევს კლაქსვიკის სტადიონი. Ამ ქალაქის გუნდმა მოუგო ჩვენს დინამოს 6-1 გემახსოვრებად და ახლა გასვლაზე 3-0 გადახია ფერენცვაროში უნგრეთის საუკეთესო კლუბი, რომელიც ბოლო წლებში აღმოსავლეთ ევროპის ერთ-ერთი უძლიერესი და უმდიდრესი გუნდია. ხო და როგორ ხდება, რომ დინამოს სტადიონის ორი სექტორის ზომის ქალაქში გააკეთეს კლუბი, რომელიც ღირსეულად თამაშობს ევროტურნირებზე? Ძალიან ბევრი ფული აქვთ. Ara, legionerები ხავთ ბევრი, ara, ვინ ჩავა იმ სიცივეში. Ჭკუა აქვთ უბრალოდ და სწორად მუშაობენ. Მაგათ რომ დინამოს დონის აკადემია ჰქონდეთ და კვარაცხელია, დავითაშვილი, მამარდაშვილის დონის ტალანტები ეძებოდეთ, დარწმუნებული ვარ, ჩემპიონთა ლიგის ჯგუფში იქნებოდნენ ყოველ მეორე წელს, მაგრამ ნუ აკადემიას ახლა როგორ გააკეთებენ? Სულ არიან, როგორც უკვე გითხარით, 53000 ადამიანი, თან ეს თელი ქვეყანაა 53000, ამაში ხო ქალებიც შედიან, მოხუცებიც, ბავშვებიც, იუთუბერებიც, ანუ ყველა ფეხბურთელი ხო არ არის? Მოკლედ, ჩვენ თუ გვინდა თავი იმით დავიმშვიდოთ, რომ ჩვენ კი არა ჩვენზე 10ჯერ მდიდარ ფერენცვაროშსაც მოუგეს, ხო შეგვიძლია ეგრე დავიმშვიდოთ და თავის მხრივ ფერენცვაროშის ხელმძღვანელობაც საინტერესო ხალხია, ამდენი ფული რო გაქვს და წვრთნელად სტანისლავ ჩერჩესოვს დანიშნავ. აი ინგლისს არ ყავს წესიერი წვრთნელი, რუსეთს საიდან ეყოლება? აი რუსი რატო უნდა დანიშნო გუნჩი, ანუ რა უნდა გასწავლოს? ხო ნაკრების წვრთნელი იყო. ხო, ნაკრების წვრთნელი იყო, მაგრამ მე რა რუსეთის ნაკრების წვრთნელი იყო. 44 მილიონი ევროა ფერენცვაროშის ბიუჯეტი, 125 მილიონი ლარი. ტიპებს პირველ არხზე მეტი ფული აქვს და ჩერჩესოვზე უკეთესი მწვრთნელი ვერ იპოვეს. რა თქმა უნდა, ჩვენი დასაცინი არაფერი სჭირს ფერენცვაროშს, მაგრამ შეგახსენებთ, არანაირი ვალდებულება არ მაქვს, ვიყო ობიექტური და ამის შესახებ თავიდანვე გაგაფრთხილეთ მე. Კარგი, შევეშვათ ჩემპიონთა ლიგას, გადავიდეთ კონფერენს ლიგაზე. დინამო გადავიდა უკვე. ისე ცოტა უცნაური სისტემა აქვს UEFA-ს. დილამ და ტორპედომ იბრძოლეს, ძვლები დადეს, შეაკვდნენ მეტოქეს, მოიგეს და გავიდნენ იქ, სადაც თბილისის დინამო წაგებით გავიდა. Როგორც წინა ეპიზოდში აღნიშნეთ, UEFA თან ყვება ჩემპიონებს. მაგრამ ნუ ჩვენ ჯერ ვერ გამოვიყენეთ ეს საჩემპიონო გზა, რომ რამეში გამოგვადგეს, მაგრამ UEFA თან ყვება, რა რა შეუძლია აკეთებს. Არა ჩემპიონი გუნდებისთვის მოკლედ არავინ არ არის რა. კონფერენს ლიგას რაც შეეხება, აქ სამი ქართული გუნდი ყავდა, ერთი გავარდა, მაგრამ მაინც სამი გუნდი გვეყოლება. ბათუმის დინამო გავარდა, თბილისის დინამო გადმოვარდა და მაინც სამი გვეყოლება. სამწუხაროდ ბათუმის დინამო ალბანეთის ტირანასთან დამარცხდა. ვისაც გონიათ, რომ ვინაიდან მე და ბათუმის დინამოს საერთო სპონსორი ყავს, ამიტომ სათქმელს არ ვიტყვი სათანადოდ კაცრად და რაღაცა ესე ჭუკლი-კუკლი განცხადებას გავაკეთებ, ძალიან ცუდად მიცნობთ, მეგობრებო. კლუბის ხელმძღვანელობიდან დაწყებული, პრეზიდენტი, სპორტული დირექტორი, მწვრთნელები, ფეხბურთელებით დამთავრებული, ყველანი ძალიან უპასუხისმგებლოდ შეხვდით ამ ევროტურნირებს, მეგობრებო, და ბოდიში გაქვთ მოსახდელი ფანებთან, ჩემი აზრით, და განვითარების ახალ ეტაპზე გადასვლა საჭირო. გუნდი ერთ ადგილს ტკეპნის 2 წელია და ცვლილებებია საჭირო, იმიტომ რომ ბათუმის დინამოს გულშემატკივარი არ იმსახურებს ასეთ დამოკიდებულებას. საქართველოს ჩემპიონატის თამაშებზეც კი დადიან ადამიანები და ანუ სხვა სტადიონებზე ხო ევროპა რო იწება, მაშინ მოდიან ხოლმე და საქართველოს ჩემპიონატზე როგორც წესი ფეხებზე კიდიათ თავისი გუნდი და ეს ხალხი რა ნებისმიერ მეტოქესთან არ აქვს მნიშვნელობა, რა დონეა, სულ ავსებენ სტადიონს და გვერდში უდგანელ გუნდს და ამიტომ ევროტურნირებს ცოტა მეტი პასუხისმგებლობით უნდა შეხვდეთ, მეგობრებო, როდესაც ამდენი ადამიანი დგას თქვენს უკან. აი ეს თმა
მინდო და ასულ ჩემოდნებს დადიან და რაღაც ეგეთი უცხოა რომ მე მგონი არა. Ხო, რა, ანუ სეზონის დასაწყისში რომ მაგალითად ფორვარდი მოიყვანე ლიგა 1-ში ნათამაშები და წავიდა ის გაუში რაღაც იმის სანაცვლოდ ვიღაც სხვა ხო უნდა მოიყვანო, მაგალითად ერთ მაგალითს ვამბობ 1000-დან რა. ხო და არ შეიძლება მოკლედ გავბრაზდი ჟო რა, მე სხვა ადამიანი ვარ რა. დინამოებისგან გამოწეული სევდა ცოტათი შეგვიმსუბუქეს დილამ და ტორპედომ. კენჭის კლაში ყველაზე მეტად არ გაუმართლა დილას, ჩემი აზრით ყველაზე ძლიერი მეტოქე გორულ კლუბს ყავდა, მაგრამ დაიკიდეს მეტოქე, თავისი ფეხბურთი ითამაშეს, ბურთი უკატავეს და გავიდნენ. ამ წუთას ქართულ კლუბებს შორის ყველაზე ხარისხიან ფეხბურთს დილა თამაშობს კავკასიის მანჩესტერ სიტია. მიუხედავად იმისა, რომ დინამოებთან და ტორპედოსთან შედარებით დილას გაცილებით ცოტა ფული აქვს, რაც აქვთ ინფუს ჭკვიანურად ხარჯავენ, 10 ლარი აქვთ, 10 ლარის მანჩესტერ სიტის თამაშობენ. 100 ლარი აქვთ, 100 ლარის სიტის თამაშობენ, რაც რის საშუალებაც აქვთ, ხო? იმ ბიუჯეტი რის საშუალებასაც იძლევა, იმის პროპორციულ სიტის უბერა. ძალიან საინტერესო მწვრთნელია დემჩენკო. Da, დილას მეპატრონეებს მოგიწოდეთ, გაზარდოთ გუნდის ბიუჯეტი, კიდე 2-3 კარგი ფეხბურთელის დამატების რესურსი მიეცით ამ კაცს და ჩემპიონობაზეც გაიწევს. Მადლობა დილას და წარმატება მინდა უსურვო ვორსკლასთან მეორე ეტაპზე. მეორე ეტაპის გავლაც შეუძლია დილას ჯერა ამისი. ტორპედოს კი დაეტყო ბრიტანელი მწვრთნელის ხელი. ოდესმე გინახავთ ქართული კლუბი სახიფათო იყოს კუთხურებზე და ჯარიმებზე. გინახავთ ეგეთი? ორ მატჩში ტორპედომ 3 გოლი გაიტანა და აქედან 2 სტანდარტიდან, 1 კუთხურიდან, 1 ჯარიმიდან. ქართული კლუბი რო ბოლო წუთზე ანგარიშს ათანაბრებს, სტანდარტებს სახიფათოდ ასრულებს და მშვიდად იგებს პენალტების სერიას, ასე წარმომედგინა მე გაბრწყინებული იბერია. თურმე არც ისე წარმოუდგენელი ყოფილა, ცოტა მუშაობა ჭირდება თურმე და ყველაფერი შესაძლებელია. მადლობა ტორპედოს ბოლომდე ბრძოლისათვის. Კიდევ ბევრია სამუშაო, რომ თამაშის ხარისხი გამოსწორდეს. სტანდარტები კარგია, მაგრამ ის უშუალოდ თამაშის ხარისხი ჯერჯერობით არ არის კარგი. იმედია გამოსწორდება, ტრანსფერები უნდა გაგრძელდეს, კიდევ 2-3 ადამიანის დამატება ჩემი აზრით საჭიროა გუნდში. ახალწეულები და სერბი მეკარე მომეწონა, ავღანელი ცენტრალური ნახევარმცველი იმედია მოუმატებს. ჯერჯერობით ცუდ შაბეჭდილებას თავებს ჯერჯერობით, ეგეთი არამებრძოლი ავღანელი პირველად. აი პატკატი არ გაუკეთებია ორი თამაშის გამოში ეგეთი. რა ეს კი ავღანელი, ავღანელი რო წავიკითხე რომ ავღანელი კაცი მოდის, მეთქი რავი, შეიძლება ტექნიკური არ იყოს, მაგრამ ეგ დაჩეხავს ყველას გოდა რა, ეს რაღაცა ფუნთუშასავით კაცი არის. ეტყობა ავსტრალიაში რო თამაშობდა, მან წაართვეს ავღანელობა რა. აქტობესთან წარმატებას უსურვებ ტორპედოს, იქნება ქუთაისის ტორპედო მაინც გამოგვისწოროს ბალანსი ყაზახებთან და გაგვიხდეს 102. ტორპედო აქტობეზე ნამყოფი ვარ, 1-1 დასრულდა ის მატჩი ქუთაისში, მაშინ ჯამში გამოვარდით და იქნებ რევანში ავიღოთ. ყაზახებთან წაგებებით ცოტა ტვინი მოიტყნა უკვე. გავიგეთ, რომ ბევრი ფული აქვთ. ხო არ ვამბობთ, რომ სულ მოვუგოთ, სულ არ წავაგოთ. აი ეს არის მოთხოვნა. ბიჭებიც არიან აქ და ხო მე თანხმებით ამ ადეკვატური მოთხოვნა ხო არის, რომ კი არ მოუგოთ ყაზახებს, სულ დიდარი ჩემპიონატი აქვთ, დიდარი კლუბები აქვთ, სულ არ წავაგოთ. აი ესეთი მოთხოვნა მაქვს, ხო? გადავიდეთ ტრანსფერებზე. ინტერ მაიამიმ ლიონელ მესი წარადგინა გუში დაარსებულმა გუნდმა და იმატა მესი. აი ეგ არის ამერიკა, ტყებო. ამერიკა არის ეგა. დღეს გუნდი გააკეთე, რა ვქნათ, მესი. მესი დავიმატოთ და იმატებ მესი. არაფერი პრობლემა არ. ინტერ მაიამის პრეზიდენტი დევიდ ბექემია. ინტერ მაიამის ფეხბურთელია დევიდ ბექემის ვაჟი, რომეო ბექემი. ცოტა ხნის წინ დევიდმა საკუთარი შვილი რომეო ბრენდფორდში გაანათხოვრა.
და ჩემი აზრით რომეო ბექემი ალბათ არასოდეს აპატიებს მამას ამ ამბავს ბავშვს შანსი ჰქონდა მესის გვერდით ეთამაშა და მამამ გაანათხოვრა ბრენდფორდში დედა ხო არის ამდა დედა ხო ამას არასოდეს გააკეთებდა რა მესის წარდგენის შემდეგ ეგრევე გამოტყნაურდა რონალდუ და განაცხადა რომ საუდის არაბეთის ჩემპიონატი MLS-ზე უკეთესია. ძალიან საკამათოა ეს საკითხი, მაგრამ ეგრეც რო იყოს, მერე რა. აი დაუშვათ საუდის არაბეთის ჩემპიონატი უკეთესია MLS-ზე. აი მერე რა. ორივე ფულის საკეთებლად ხარ წასული მანდ, აი რა მნიშვნელობა აქვს, რომელი უფრო ცუდ ჩემპიონატში აკეთებთ ფულს. სამაგეროთ მესი იცხოვრებს მაიამიში, შენ იცხოვრებ ღამე. იმიტომ რომ დღე გარეთ ვერ გახვალ. კონდიციონერი პირადი კონდიციონერი თუ არა გაქვს ისე მან ალბათ ვერ გახვალ. მე არ ნამყოფი არა ვარ, მაგრამ ჟორა ნამყოფი და მესი რონალდოს დაპირისპირებაში ყოველთვის რონალდოს ხარეს ვიყავი, მაგრამ ამ ბოლო დროს, რავი, რაც ასაკი ემატება რონალდოს, სულ უფრო გუიმი ხდება და ნერვებს მიშლის უკვე ამ ბოლო დროს, ამიტომ ცოტა მკაცრი გავხდი რონალდოს მიმართ. რონალდოს შემატკერება მაპატიეთ, მეც თქვენიანი ვარ, უბრალოდ ცოტა მე მოყვარეს პირში უზრახეს პრინცი, ცოტა უდუშ. შენ ხო არის ცნობ ვინმეს მამ რონალდო? ევროპაში. ხო, აი ცოტა ჟორა შენ გამიგებს სწორად რა. არ უხდება რა ეს სამხელა ფეხბურთელს ეგეთი ბაცნური ისე. აი ეგეთი ბოგმანოვი. ინტერ მაიამიმ ასევე დაიმატა ბუსკეცი და ალბა. ჩელდება ინფორმაცია, რომ ინტერ მაიამი შესაძლოა ინიესტა დაიმატოს, ასევე მემდინარეობს მოლაპარაკებები რაიციგერთან და ლუდოვიკ ჟიულისთან. Ну, Ludovic Jiuli და Raiziger-ი მე ჩავამატე, მაგრამ Iniesta, Alba, Messi, Busquets-ი ეს სიმართლეა, მართლა შეიკრება ეს გუნდი. Messi-დან გადავიდეთ ჩაკვეტაძეზე. ჩაკვეტაძე უოტფორდში გადასვლასთან ახლოსაა. ეკიპის ჟურნალისტი საშა ტავოლიერი წერს ამის შესახებ. მანამდე ამავე ადამიანმა საშამ დაწერა, რომ ჩაკვეტაძე მეცში გააგრძელებსო კარიერას. ახლა მეცი აღარ გამოდისო და უოტფორდიო. შესაძლოა ამ საშამ დაგვიმუღამა, რომ ქართულ აუდიტორიაზე გათვლილი კონტენტი მუშაობს კარგად და ესეც წერს და წეს რაღაცებს. უოტფორდის ტრანსფერიც თუ არ გამოვიდა, ესე იგი ჩვენს ლაიქებზე ნადირობს ეს ადამიანი და ქართულ საიტებს მოგიწოდეთ, რომ საშას ტვიტები აღარ აზიაროთ ყველა სტატიაში. რაც შეეხება მამარდაშვილისა და ბაიერნის ურთიერთობას, ქართული სპორტული პრესა ნახოთ როგორ აშუქებდა ამ სატრანსფერო საგას. 17 ივლისი. 99% მამარდაშვილი ბაიერნში. 21 ივლისი. გიორგი მამარდაშვილი და ბაიერნი გამოირიცხა. ორი ვარიანტია, მეგობრებო. ქართველებს ან 99%-ის მნიშვნელობა არ გვესმის სათანადოდ, ან გამოირიცხას მნიშვნელობა არ ვიცით. გამოირიცხა რას ნიშნავს? ვсё, მორჩა, აზრი აღარ აქვს, ხვალ რო ბაიერნმა დაურეკოს მამარდას, ეს გაუთიშავს. ანუ გამოირიცხა რას ნიშნავს? რომ ეს ტრანსფერი გამოირიცხა, რომ 31 აგვისტომდე ამხელა დროა და გამოირიცხა და მორჩა. აგინეს ერთმანეთს და დაიშალნენ? აი რა არის გამოირიცხა? რაღაცა 1%. იმან 99% რო თქვა, 1% ხო მაინც დატოვა იმის შანსი, რომ არ მოხდეს და ამან გამოირიცხა 1%-საც არ ტოვებს ეს. 99%-ით გადაწყვეტილი თავის ხრივ კი ნიშნავს, რომ ბაიერნი და ვალენსია შეთანხმდნენ ფასზე. ბაიერნი და მამარდაშვილი შეთანხმდნენ პირად კონტრაქტზე, აგენტს შეუთანხმდნენ თავის წილზე და გასარკვევი დარჩა ფეხბურთელი რომელ ქუჩაზე იქირავებს ბინას მიუხენში და ეს არის 99%, ხო? ტყებო, ფეხბურთელი კაცი ხარ, ხო? იყავი, ხო, იყავი ფეხბურთელი. ანუ 99% გადაწყვეტილი რას ნიშნავს, რომ აი ძალიან ისეთი ბაღი, ბაღში დარეგისტრირება დარჩა ბავშვის, ხო? და 4 დღეში თუ რამდენი დღე გავიდა 99%-დან გამოირიცხამდე, როგორ ჩამოვედით? მაპატიეთ, აღელვებული ვარ. სახლიველი ჟოგი. სინამდვილეში ევროტურნირებზე ვარ.
აღელვებული და აქეთ ჯავს იყრი. არა, ბიჭო, რა არის ახლა 99%-დან გამორიცხვამდე 4 დღეში როგორ მივედით? დაველოდოთ მოვლენების გამითარებას, სექტემბრამდე კიდე ბევრი რაღაც შეიძლება შეიცვალოს. Სხვა ტრანსფერებზე მიწყნარდა სიტუაცია, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძალიან დიდი დროა ფანჯრის დახურვამდე. ამასობაში ახლოვდება კალათბურთის და რაგბის მსოფლიო ჩემპიონატები. ამ თემებზე მომდევნო ეპიზოდებში ვისაუბროთ ვრცლად. სპონსორებს კი მოგიწოდებთ, რომ ჯერ გამოიწერეთ ჩვენი არხი. დალაიქეთ ეს ვიდეო. ჩართეთ ზარის ღილაკი. მე წინა გადაცემაში გითხარით, რომ თუ ვიდეოს გააზიარებდით, 4-დან 2 გუნდი მინიმუმ გავიდოდა შემდეგ ეტაპზე. Minimum 2 გუნდი გავიდა შემდეგ ეტაპზე. Მე ვასრულებ დაპირებებს. ამიტომაც არ ვარ პოლიტიკაში. ხო და ამ ეპიზოდს თუ გააზიარებთ, არაფერს არ გპირდებით, უბრალოდ გამიხარდება რა. არ არის აუცილებელი, რომ ყველა ეპიზოდში რაღაც დაპირება გავცეთ. ვისაც გაქვთ წყალი ბიზნესის მიზნებისთვის, დაგვიკავშირდით, ჩვენ გვჭირდება წყალი. დადასტუ რა? ე გიორგი ჩაკვეტაძე უოტფორდის ფეხბურთელია. თვით უოტფორდის. ვა, უოცავ. ფაბრიციო რომანო წერს? ბიჭო, კროკოპედით. კროკოპედი წერს და რავი, თუ არ დადასტურდება, ერთად შევხვდები ყველა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სპონსორია კროკოჯი და არა ბეთი. მე კროკოჯისთან მაქვს ურთიერთობა და არა კროკობეთთან, ამიტომ თუ არ დადასტურდება ეს ტრანსფერი, შემდეგ ეპიზოდში კროკობეთს ბათუმის დინამოზე არანაკლებ მოხდება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა კი არა და წარმატება ჩაკვეს. ჩემპიონშიპი ვკაია, ჩემპიონშიპი, ჩემპიონშიპი კაია რა. შეხვდებით მომავალ პარასკევს, მადლობა.